Media organizacijების მიმართვა პრეზიდენტს წერილს ხელს 20-ზე მეტი მედია საშუალება აწერს. ჟურნალისტები პრეზიდენტისგან სპეციალური პრესკონფერენციის დანიშნვას და კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხს ითხოვენ. მიმართვაში აღნიშნულია, რომ 8 წლის წინ, როდესაც მიხეილ სააკაშვილი ხელისუფლებაში მოდიოდა, საზოგადოებას დაპირდა, რომ არც ერთ კითხვას უპასუხოდ არ დატოვებდა. მიმართვის ტექსტი ყველა მედია ორგანიზაციას გადაეგზავნა. მიმართვას პრეზიდენტის ხელმოწერის შეგროვების შემდეგ გადაუგზავნიან. Არ არის ერთი რაღაცა მედია ორგანიზაციის თხოვნა, ეს იქნება უკვე ქართული მედია ორგანიზაციების უმრავლესობა ითხოვს ამ შეხვედრას და პრეზიდენტი თუ თავს თვლის ამ ქვეყნის პრეზიდენტად, მე ვფიქრობ, ის არ უნდა გაექცეს ამ თხოვნას.